თეატრი, რომელიც ქალაქთან ერთად დაარსდა, ჭიათურის თეატრი 120 წლისაა. საიუბილეო სეზონის ბოლოს ჭიათურას თბილისიდან მოზარდ მაყურებელთა დასი ესტუმრა. ისტორიას ამბავი პირველად გათამაშდა. შორენე კოპალიშვილი პრემიერას დაესწრო, მისი მასპინძელი კი თეატრის ყველაზე უხუცესი მსახიობი იყო. როდესაც ეს შენობა გამთავრდა 49 წელს, დაიდგა დიდი აკაკის ძეგლი და დაეწოდა აკაკის წერეთლის სახელი. 51 წელია უკვე, რაც ამ თეატრში მოღვაწეობ. 120 წლის იუბილარი თეატრი დასის ყველაზე უხუცესი მსახიობის როდერ ჩაჩანიძის შემოქმედების ისტორიასაც ინახავს. სამანიშვილის დედინაცვალიდან არის ეს სურათი. გრიგოლ ტყაბლაძე, ნოდარ ჩაჩანიძე, მიხეილ ვაშაძე ამსახელებმა და გვარებმა ჭიათურის თეატრის დიდი წარსული მასთან ერთად შექმნეს. პრემიერა ვითამაშე მიხეილ ჯავახიშვილის ლამბალო და ყაშა ეპისკოპოსის როლი. მერტმახნას კიდევ მეთამაშოს ერთი კარგი როლი. სცენაზე ყოფნის ნოსტალგია კოსტიუმის მორგებით არ სრულდება. უნიკალური დარბაზი. საგრიმიოროდან ისტორიულ სცენაზე ვინაცვლებთ. ხატრობა რაც არის, ეკუთვნის ბატონ სტურუას, რობერტის მამას. ამჯერად ჭიათურელი მაყურებლის აპლოდისმენტებს მოზარდ მაყურებელთა თეატრი გაიზიარებს. ამიტომ ძალიან ხშირად ვიყოთ გასვლა გამოსვლებში, ნახევარი. მოზარდ მაყურებელთა თეატრის დასმა ხუთკუნჭულას თავგადასავალი პირველად უნდა ითამაშოს. ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ ჩვენი ჭიათურელი, ჩემი გულთბილი მაყურებელი გავახალისოთ, გავამხიაროთ. კი ეს სიძველე და ცოტა რაღაცის, მაგრამ განსაკუთრებული რაღაცა ისეთი რამტრიალებს რა. აი მაგიური ჯადოსნური რაც თეატრს აქვს ხოლმე, აი რაღაცა განსაკუთრებულად იგრძნობა აქ. დარბაზში მყოფი ყველაზე კრიტიკული მაყურებლის გულის მოგება სცენიდან თითოეული პერსონაჟი ცდილობს. მე მიხარია, რომ აი ეს ენერგეტიკა რაც დღეს დარბაზიდან წამოვიდა, ეს გაყვებათ მათ თბილისური პრემიერისთვისაც, საზღვარგარეთის პრემიერებისთვისაც. მე მომეწონა სიკეთებს რომ აკეთებდა ხუთკუნჭულა. მე ყველაზე მეტად ბაყაყის კაბა და ბაყაყი. სტუმრების წასვლის შემდეგ ცარიელ დარბაზში დარჩენილ როდერ ჩაჩანიძეს სჯერა, რომ 120 წლის თეატრის ისტორია ისევ გაგრძელდება. ჩემს ოცნებაში ხატავ ხომერ ხელმეორედ თემ როლებს, ახსენდება სანამ მურემი გადაბრუნდება კესარიას რომ ეუბნება. რომ შვილები რომ მიდიან ქალაქში და ტოვებენ კესარიას ცოლ-ქმარს მარტო ტოვებენ, რომ ეუბნება შვილებს. კარგი, წადით. წამოვართ, მე და კესარიას წამოვართ, მაგრამ ბიჭო, რატომ ამაზე არ ფიქრობთ? ყველა რომ ავიყაროთ და წამოვიდეთ. აქ ვისუტებთ ამ სოფელს. ვისამარატებთ, ბიჭო. ცოტა ხანს გაჩერდეთ, ბიჭო.